Tema romelic smachoris, șez, da, interesant, ce este, le ma uregul s-a atcmonda, ca să potrivit interesul meu, tu ești de holme, scausi teme, bismi, Marta, ahlave, gagizere, trașie, sakme. Marta, le ahlave, de tu e na hevari darcia, magram, icoditrom, achedar me unde David, otm zadeba. Tau istau de argulis, cop, gozina, sensații, sam șem, tu ești arame, sau bare, ce ești, armate baze, bara, ca să tu, bedmiere baze, rogor David, cop, nadreva, zvelit, lizgat, sileva, i mistu is rom, mom de nu celik, ide uproc armate buli, i hos holo, hoela survili, tu odsne barialize buli, amas, vintuara, ezoterikosi, anzoro, dișaria, guet, cu izdat, anzoro, de acos, hoela nișans, individualur, okros, arcevas, gauzer, zdelom și dobisa, anzoro, rogori temit, șemohodi, moklet, studia, Zalian mișnolovani temit, nandulat, rogurt, ce în daba de bis trei achte, scaulene, mițurul și ismovline bihte, baromelic, mișnolovani, da, carculțat, viți min de bit, ambobel homero, ai daba de bis trei, de irti, da, de rame tuhte, ba mișnolovani, segi, unde gamoastor, ai tu, magali, te jamtolobis problema, așa, că na ucile, ba sunt mihedo, imitor, șem de cel, supros, azieno, cahte, ba. Da, amit s-a făcut să dăm nimeni a diagnosticului pentru talente energeticul în gomareuba rogoria. Ahalicele se seat, lis, ahali daba de piste, ahalicele itzkeba, da bolo ertitve, da se seba mi se tukue ai este, mișnolovania, mistui strom, miuhtet, rame problema huar, rame problema huar aris, rame huar gada box, sudi im celsi, rat arunda gada vitanot. Da, gansa cu trebuli, curat greba unda mi vaccinat, ceam stelobism de gomareuba. Sisuste, gațieba, uenergioba, depresiuloba, agresiuloba, momate buli, ciarbe, eseti, canste, vidam, dgomare obe, vituc lizbolom de ikneba, șpotva gansa cu trebuie, stari sa signalo, nișani, romelic geoneba, ima sus, acutar, taus, unda, miuheto. Ce robot sesi, ai erticul irarom șeva, homi, ahal, zlam de mașini, vitsca, tai cu elapris, mostreba, sărat, arguindarom, gada, cues. Am gani, arăm, halat, fren, beuri, da mieni. Ho, nu rogurt cesi, adamiene bi, tunca karge, se egi, tu e na hebrit adre, tu e na hebrit adre, da, e spola ferato. Karge, hvela zodiacos nișan, sakus tavisi, dragața, tu se bada okros rceva, gauks momzade bulima tu is, ho, tu raunda gaitvali sinon, raunda datovo naket, da rogurunda davtovot, da rogur arga da ukues da ușuat, șem de gă, ahal, oriatas, romelicele, odstaut, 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 Cel modi, stai citrari, staviți cu timitirom, ehla, argi periodi, daiți cu ca im tu e pe tanșe de rebit, romelic, acam de ico, da, vedem, hel sa preliero, e citrara cebze, vi mușaut. Daiți cu cețhlis nișne, bite, se aris verzi, tratc maunda, da verzi stui, sunt heli, cel ico, zalian, armuli, mișnolovani, sabe disceru, șei treba, itco, simitoro, gamut, ceva ico, verzi stui, tavise energie, șei ca vebine, tavise emoție, videi cire, da, ara, o, da, Stunebe, s-a zgaremoșii, pentru că peuri agresivi poni, ai am celicat și tu șeva geam, tu suri, tu conda, se ti pozitiv, ai suri, tu șeva geam, tu ai cu irebati. Izalien, tabali manișne, beliari, soga, da, ta verzi, activ roba, e cu chartul. Am vedem, ați verzi, ma, zalien, peuri, șei zleba, da, așa vezi, mitor, arat proiecte, bi daiți că zgacerden, daiți că zgacerden, vera, oen, magra, ai sunt impulse pe gaușus. Cada sa toalie rebelia, telic, li se analizează, da, sa câte belide, mi s-a hodri, sa dai harja, ce nu e energie, da, homar jobia, ragațas, mi vubrunde, rom, bolomde, mi vides. Da, un tau rebeli, sa cum e bis, da, un tau rebeli, sa cum e bis, da, un tau rebeli, se vi agresiv loba, tu vin me zelenați că nimeni. Tu vin mai să te cad misiurgulivi coromosat zbuliet, cine xuar jobiero mehla budish ma uhardot zlis bolos xuar jobiero chave xutotta, de sa bam sa da guad ginot istaper plilisi coroli romelit cirde ba, xuar bise uda. Ei bator, şem de. Cada uide tu cu şvildos nebze, ei xlam şvildos nebistri, seisterli, asebe mnişnolubani iko, carierul itu asezli, ta italian bevrim şvildos nistris, seisterli agmoçta, axali didişe sa zol Bebis, mirebis periodi. Tunde, tați rebis, anam situația și șesulis, garem, ahal, garem, ustan adaptații. Am uitat, zalem, nici nu o vani, kit homat, homar,
უჭირ თავიანთი ემოციების შეგრძნებების ფიქრების გამოხატვა. Ხომ არ არის პრობლემატური გარემოსთან ურთიერთობა. Და შესაბამისად მათ აუცილებლად მოუწევთ თავიანთ კომპლექსებზე, შიშებზე, მეტყველებაზე, გამოხატვაზე მუშაობა და წლის ბოლომდე თუ ამას მოახერხებენ, შემდეგი წელი უფრო წარმატებული იქნება კარიერულად. ლომებისთვის აღმოჩნდა ლომებისთვის ეს წელი არ იყო ერთგვაროვანი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი აუცილებელი ნიშანი იყო და შესაბამისად ბევრი სტრესი, ბევრი გულისტკივილი გადაიტანეს აი ამ პერიოდში და შესაბამისად მას ჭირდება ეს თავისი ლომური გული მოიშუშოს და ისევ სიყვარულით აღივსოს და დაუბრუნდეს იმ ძველ ძალებს, იმ ძველ ალტრუიზმს, იმ ძველ სასიყვარულო ენერგიას, რომელიც მას ჰქონდა. Და შესაბამისად უნდა გაიხსენოს, რა იყო მისთვის აი ამ წელს ძალიან მნიშვნელოვანი გულისადკენი და ხო არ ჯობია ეს აი ამ წელს ჩაობაროთ, იმიტომ რომ ლომებისთვის შემდეგი წელი ესეთი აღარ იქნება, პოზიტივი ზონტანი იქნება და აი ამ ძველი წყენების დატოვება არაფრით არ შეიძლება. ამიტომაც ცეცხლის ნიშნები რო ასე შევაჯამოთ, ნიშანი იმისა, რომ ძველი წყენები, შიშები არ უნდა ჩაიტონ. გადავიდეთ ჰაერის ნიშნებს. გადავიდეთ. ესენი არიან სასწორები. სასწორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს წელი ურთიერთობების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მათ ცხოვრებაში პარტნიორმა ურთიერთობებმა თუ არ გაეზარდეს, თუ არ განავითარეს პიროვნულად, სულიერად, მაშინ ისინი პირიქით მოხდებოდა, ანუ ეს დანაკლისი, ეს უენერგიობა ამ სფეროში შეიძლება მათთვის დამრტყმელი ყოფილიყო, ამიტომაც პარტნიორულ ურთიერთობაში აუცილებელია ყველა სივრცეში, განსაკუთრებით მშობლებთან ურთიერთობა მოწესრიგდეს და მოგვარდეს. თუ რა პრობლემა აი ამ სფეროში აღმოჩნდა, აუცილებლად საჭირო რომ მოგვარდეს. გადავიდეთ ტყუპებზე. ტყუპებისთვის, როგორც აღვნიშნე, ბევრი ქონებრივი ბენეფიტი, ფინანსური კეთილდღეობის ბენეფიტი შეიძლება აი ამ პერიოდში მათ მიიღოთ. აი როგორც სამყაროს საჩუქარს უგზავნის ადამიანებს, სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშნებს, ეხლა ტყუპები იყო ხოლმე აი ამ რჩეულთა რიგში და შესაბამისად მათ აუცილებლად მადლიერება უნდა ისწავლონ წლის ბოლომდე. ხო არ გადაამეტა მათ საჩუქრებმა, ხომ არ არის იმაზე მეტი, ვიდრე საჭიროა, ან თვითონ ხო არ დაავიწყდათ მადლობის გადახდა, უკუპასუხის გაცემა, სხვებისთვის საჩუქრების ჩუქება, გახარება, ანუ არ უნდა იყოს მათ მიმართ ბალე. ასე ფინანსური ვალდებულებები თუ ვინმესგან აქვს აღებული, გულისხმობ შემთხვევაში კერძო ადამიანებს და არა ბანკს, ბანკის ვალი დღეს ყველაზე აქვს, ხო? შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ აი ეს ვალდებულებები მაქსიმალურად უნდა გაისტუბრონ, რომ შემდეგი წელი ფინანსურად კონდეთ წარმატებული. Ну, ემოციური ვალდებულებები მაინც და ტყუპებო, ესე იგი, თუ მადლობა გაქვთ სათქმელი იმაზე, აუცილებლად თქვით წლის ბოლომდე. მერწყული ამ შემთხვევაში ძალიან ძლიერად დაიწყო წლის პირველი ნახევარი, ეხლა არიან ცოტა იმედგაცრუებული, იმიტომ რომ შინაგანი შეგრძნება არ მოხვდება ის რეალობა, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის, თითქოს ატორმოზებს რეალობა და ჩვენ უფრო წინ ვიყურებით. ამიტომაც პირველ რიგში რაც არის საჭირო, ჩვენი თავისუფლებით, ჩვენი განცდებით, ხომ არ დავაზიანებთ ჩვენი გარემო, ხო არ ავაჩქარებთ, მეტი ხო არ მოგვინდა. ამიტომაც აუცილებელია, რომ მერწყულები დაფიქრდნენ და გაიაზრონ, ეხლა რისი დრო არის, რა არის საჭირო და ხომ არ გაცდნენ აწმყოს და უკვე მომავალში ხო არ ცხოვრობენ. აი ესეთ პრობლემა მათ შეიძლება ჰქონდეთ და ეს არის გადამეტებული, მოდით ესე დავარქვათ, ეგოიზმი? დავარქვათ, აი ოღონ არა უხეშად ეს. ეს გასაგებია. ესე იგი, შეიძლება აი ამ შემთხვევაში სხვებზე უარი თქვის, პროექტებზე უარი თქვის იმისთვის, რომ თვითონ ყოფილიყვენ კარგად, კომფორტულად. შეიძლება უკვე ხვდებიან იმას, რომ იმაზე უარმის თქმამ დღეს მოუტანა დაზარალება. ამიტომაც შეიძლება ჯერ წლის ბოლომდე ისევ მიუბრუნდეთ რაღაც რაღაც. კი ბატონო, სულ 3 წუთი გვაქვს დარჩენილი და მაქსიმალურად შევეცადოთ ყველა ზოდიაქოს. კი ბატონო. ოშე სწრაფ-სწრაფად. ესე იგი, ავიღოთ. ოღონდ გულიც არ დავწყიტოთ ვაყურებ. მიწის ნიშნები ამ შემთხვევაში კუროსთვის იდეალური პერიოდი იყო, მთლიანი წლის მანძილზე ფინანსები აქა ძალიან დიდ მნიშვნელოვან როლს ასრულებს, ასევე მშობლებთან ურთიერთობა, სასიყვარულო პარტნიორული ურთიერთობები ტენდენციურად ეს ისწვლია, რომელიც ყველაზე მეტი გაშორდა წელს და ყველაზე მეტმა იქორწინა, ამიტომაც ეს მოქმედებს მათზე და აი აქ კუთხით არის გადასახედი მათი
ურთიერთობა, ქალწული, ეს არის ის ნიშანი, რომელსაც ძალიან ბევრი სიცრუე, ძალიან ბევრი ტყუილი, ძალიან ბევრი არასწორი ემოციის ატანა მოუწია, შეიძლება თვითონაც კი წავიდა მსგავს აქციელებზე იმისთვის, რომ კომფორტში ყოფილიყო. ეხლა უნდა გადაათვალიეროს, ღირდა თუ არა ეს კომფორტისთვის, ღირდა თუ არა ეს აფიორა იმისთვის, რომ ყოფილიყო მისენი. აი შეიძლება თავიც კი მოიტყოს, ეს ადამიანი თან კომფორტში ვარ, მგონია რომ მიყვარს, მოდი მოატყუოთ რაღაც ესეთი ემოციები, ამიტომაც სიცრუისგან განშორება მოუწევს წლის ბოლოს მაინც გახსნას ყველა კარტი საკუთარ თავშიც. თქვენ ახლა არის საკმარისი რომ ამისთვის. ფისკებისთვის ამ შემთხვევაში განსაკუთრებული კარმული დავალება ამ წელს იყო ის, რომ კარგად შეეფასებინათ თავიანთი ფინანსური მდგომარეობა, კარიერა, შეეფასებინათ საცხოვრებელი ადგილი, შეეფასებინათ სად გაჩერდნენ რამოდენიმე წლის უკან და ეხლა უკვე დრო ხო არ მოვიდა, რომ თავიდან დაუბრუნდნენ ყველაფერი იმას, რისი გაკეთებაც აქამდე მათ სურდათ. Da, გადავიდეთ ჩვენ უკვე წყლის ნიშნებზე, ეს არის კირჩხიბი, თევზები და შესაბამისად მორიელი. მათთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ეს წელიწადი, იმიტომ რომ კირჩხიბში იმყოფებოდა მთელი წლის მანძილზე ისეთი გარკვეული ნიშნები, რომელიც მათ ემოციურ კომფორტს სრულად არღვევდნენ და განსაკუთრებული შემოქმედებითი უნარების გამოვლენების პერიოდი ჰქონდათ ამ დროს, თუ მათ ახალი პროფესია შეიძინეს, თუ მათ შეძლეს იმის გაკეთება, რაც წლის განმავლობაში, აი ფინანსური კუთხიდან, ურთიერთობების კუთხით არის წინ გადადგმული ნაბიჯი, აუცილებლად დაფიქრდნენ, რამე შეცნობები ხო არ არის აი ამ სფეროებში დაშვებული, იმიტომ რომ კირჩხიბებს შეუძლიათ იმისთვის, რომ კომფორტში იყვნენ, არ გადადგნენ ნაბიჯი წინ და შესაბამისად გამოდით, რომ არიან იმ ჭაობში ხანდახან, რომელშიც უკვე აღარ უნდა იყვნენ დიდი ხანია. ამიტომაც ნაბიჯი წინ. საერთოდ ესეთი ძაფრი შეფასება იყო. თევზები არის, მოდით ასე ვთქვა, წლის ნიშანი, იმიტომ რომ მათ ყველაზე ბევრი რაღაცის გადატანა მოუწიათ, მათი ნიშანი უენერგიობით შემცირებული შესაძლებლობებით იყო გამორჩეული და აი იცით როგორ, ეს ძლიერი თევზები, რომლის იმედიც გვაქვს ყველაფერში, განსაკუთრებით ჭარბობენ ჩვენს ძალაუფლების სექტორებში, შესაბამისად აი ამ პერიოდში აი უენერგიობას, სტრესულობას განცდებს ატარებდნენ და ვურჩევთ მხოლოდ ენერგეტიკულ მაქსიმალურად ძლიერ წმინდას, სულიერებაზე, სპორტზე, სიარულს, ვარჯიშს, ანუ რაც შეიძლება აი ამ ტოქსიური ენერგიებისგან, რომელიც აი ამ პერიოდის მანძილზე მივიღეთ, უნდა დაიცალოს. და ასევე ჩვენ გადავდივართ სასწორზე, ბოდიშით მორიელზე და მორიელის ნიშნისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი შეიძლება აღვიქვათ არის ის, რომ ის არის გზა გასაყარზე, რას გააკეთებს მომავალში, ანუ ეს დღეები, ეს თვეები, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია. და იგივე შეცდომები არ უნდა გაიმეოროს, რაც მოხდა მის ცხოვრებაში ერთი წლის მანძილზე. უკეთესია არ ვაპატიოთ, არ დაუნდოთ, ჩვენი თავი მაღლად შევაფასოთ და მოვითხოვოთ ის, რაც ჩვენ გვეკუთვნის და შესაბამისად ამას მივიღებთ, როგორც ურთიერთობიდან, ასევე ყველა სხვა სფეროდან. ძალიან დიდი მადლობა. Я ვფიქრობ, რომ ცუდი ენერგიები აუცილებლად უნდა ჩავაბაროთ და დავტოვოთ ძველი ხოლმე ცოტათი მოახერხეთ. ახალ წელს პირველ რიგში ალბათ უნდა ვთქვათ მადლობა. მოგხრათ მადლობა. ხო და მეთანხმებით ალბათ რომ ძველ წელს როდესაც ვაცილებთ, თავარია და მნიშვნელოვანია რომ მადლობა ვთქვათ იმ წლისთვის, რაღაც კარგიც მოგხვდა. შეიძლება რთული წელი იყო, რაც თქვენზე თქვენ ახლა ვისაუბრეთ, რამდენიმე ზოდიაქოს ნიშანს განსაკუთრებით რთული წელი ჰქონია, თუმცა მაინც იქნებოდა კარგი, რომ ის გამოც აუცილებლად უნდა უთხრათ 2023 წელს მადლობა და 2024 წელს უკვე ახალი ენერგიებით შევხვდეთ. მადლობა 2023-ს. მადლობა, მადლობა და აი თქვენ ახევრით ადრე მადლობა ჩვენს მაყურებელს. მოგვარება რაც მოგვარებელი დაგვჭირს, სწორედ ამას შეეხებოდა ჩვენი თემა, იმედია გამოგადგებათ. მადლობა.